ერთმანეთს არასდროს დავტოვებთ, გასაჭირში მოქალაქეები ამიდეის ირგვლივ რესპუბლიკის მოედანზე გაერთიანდნენ და მხარდაჭერა გამოუცხადეს რუსული კანონის გაპროტესტების გამო დაკავებულ და დაჯარიმებულ ადამიანებს. მათი თქმით, მნიშვნელოვანია, რომ მოსახლეობამ რუსული კანონის გაპროტესტების პარალელურად არ დაივიწყოს ხელისუფლების მიერ რეპრესირებული ადამიანები და მათ დასახმარებლად ყველა შესაძლო ხერხი იყოს გამოყენებული. ვისმე ჩვენგან ის აქტ გომა დღესდღეობით არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მათ დაინახონ, რომ არ არიან მარტო და არასდროს არ მიუცემთ ამ თავრობას, ამ რეჟიმს, რომელიც უსამართლოდ ექცევა თითოეულ ჩვენგანს, იმის უფლებას, რომ რომელიმე ჩვენგანს თავი დაჩაგრულად და მარტო აგრძნობინონ, იმიტომ რომ ასეთი რაღაც არასდროს არ მოხდება, სანამ ვართ ამდენი, სანამ ვართ ესეთ სულისკვეთებით და სანამ გვაქვს მიზანი, რომლისთვისაც ვიბრძოლებთ. მე მინდა უბრალოდ, რომ ყველა მიცოდეს ის, რომ ჩვენ ვინც აქტ გავართ, ერთმანეთს არასდროს დავტოვებთ გასაჭირში, ისევე როგორც არასდროს დავტოვებთ საქართველოს გასაჭირში. ყოველთვის ყველა გასაჭირში ვიქნებით ერთად და ამ სირთულეებს დავძლევთ ერთად. გაუმარჯოს საქართველოს. ადამიანები, რომლებსაც დღეს მოუწყვეთ ეს კონცერტი, აქცია, იყვნენ 50 დღის მანძილზე ჩვენს გვერდით და ჩვენ დღეს მათ უცხადებთ სოლიდარობას და თითოეული ადამიანის აკყოფნა დღეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვანახოთ, რომ საქართველო არის ერთიანი და ყოველთვის ვიქნებით იმ ადამიანების გვერდით, რომლებიც იცავენ საქართველოს ევროპულ მომავალს. რაც არ უნდა დააჯარიმონ ბავშვები, ადამიანები, ხო ხედავთ ჩვენ ამდენი ვართ, ვდგავართ აქ, მუსიკოსები გვეხმარებიან და ყველანაირად დავეხმარებით ჩვენ ამ ადამიანებს, რომ გადაიხადონ ჯარიმები და რამდენჯერაც საჭირო იქნება, იმდენჯერ გამოვალთ. რამდენჯერაც საჭირო იქნება, იმდენჯერ დავეხმარებით, ყველა ერთად ვიდგებით და ერთიანად ვიზამთ ისე, რომ ჩვენი საყვარელი საქართველო გადარჩეს. ჩემი უამრავი მეგობარი სამწუხაროდ დაკავებული იყო აი ამ დღეებში, ნუ კი იცით რატომაც, და იმედი მაქვს, რომ ანუ ეს ადამიანები არ გადაიხდიან თავად სამთანხებს, იმიტომ რომ ნუ თითოეული ადამიანი, რომელიც აქ არის, ყველა დაეხმარება, გადაურიცხავს და ამიტომ ამისგან გათავისუფლდებიან და ნუ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ აუცილებლად გავიმარჯვებთ და მივალთ იქამდე, სადამდეც აი ამდენი ხანი ვიბრძვით. ანუ ეს არის ასე ვთქვათ, რაღაც სიკეთის გამოხატვა, ჩვენ რითიც შეგვიძლია ადამიანებს, რაშიც გვაქვს ნიჭი, რაშიც გვაქვს რაღაცა ხატვაში, მუსიკაში, ასე შემდეგ, რაც შეგვიძლია გამოჩნდეთ, რაღაცა გავაკეთოთ, ყურადღება მივიქციოთ, რომ ადამიანებმა დაინახონ, რაღაც პრობლემა არსებობს, დავეხმაროთ მაგ ადამიანებს და მაგისთვის ვართ აქ. ყველა ადამიანმა ახლა ვინც არის დაჭერილი, უნდა იგზნოს ჩვენგან გვერდში დგომა და ასეთი სტილის აქციებით და არა მარტო ასეთი სტილის, ნებისმიერი აქციით და ნებისმიერი მხარდაჭერით უნდა დავეხმაროთ მას.